დავიწყოთ გაგრით, სადაც დღეს +30 გრადუსი და მზიანი დღე გელოდებათ. სოხუმშიც 30 გრადუსი ჩახჩახა მზე. კარგი ბატონო, მაშინ გადავინაცვლოთ ზუგდიდში, სადაც ასევე უნალექოდ ჩაივლის დღე და 32 გრადუსით დაფიქსირდება. ოხ, ნახე, სავსეა მზე, ნამდვილი ზაფხული ახლა დადგა მგონი. ფოთში 28 გრადუსი და მზე. ნახეთ, ბათუმი 28 გრადუსი. მშვენიერი, აი ასევე ოზურგეთშიც 31 გრადუსი საკმაოდ მაღალი ტემპერატურა. აი, აბა ეხა ჩამორჩებოდა ქუთაისი 33 გრადუსი ტემპერატურა, ხალხო. ამბროლაურში მზიანი კაშკაშა მზე 31 გრადუსით. და წაუკაშკაშებს ახალციხეშიც 29 გრადუსი ტემპერატურით. ბორჯომში 25 გრადუსი სითბო, მზიანი ამინდი, უნალექოდ ჩაივლის დღე. ნახე, ბაკურიანში გამოგვერია წვიმა 23 გრადუსიო თან. გორში სამაგიეროდ მზე გამოანათებს და არც იწვიმებს დღის განმავლობაში. ცხინვალში 28 გრადუსი და მზიანი ამინდი. სტეფანწმინდაში დღეს 23 გრადუსი და ნალექი დღის განმავლობაში. ჩამოჟინჟლა გუდაურშია მზე სამაგიეროდ და 17 გრადუსი ტემპერატურა. თელავი 29 გრადუსი მზიანი დღე დღის განმავლობაში. რუსთავში როგორც წესი მაღალია ტემპერატურა და 32 გრადუსი და მზიანი დღე. და ჩვენს დედაქალაქში 31 გრადუსი და ჩახჩახ ჩახჩახით. აი მაყურებელს ახლა ძალიან კარგად ხედავს. გვამცნობენ ჩვენი თბილის ქალაქს, როგორი ოქროსფერია, როგორი მზიანია, ფერადი მწვანეც ამავდროულად. და მოკლედ აბა დღის განმავლობაში ბევრი წყალი მოიმარაგეთ, დეჰიდრატაცია არ გვინდოდეს. არა.